განხილული იქნა 39 საკითხი. აქედან მნიშვნელოვანი საკითხები მინდა გამოვყო. ეს არის მერის ინიციატივა, რომელიც შემოვიდა საკრებულოში, რომელსაც პრინციპში ერთსულოვნად ყველა მხარე დაუჭირა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი წინასაარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი კომპონენტი და შემადგენელი ნაწილი გახლდათ 2019 წლის ივნისის თვითმმართველობის არჩევნების დროს, როდესაც ჩვენ სტუდენტებს მივეცით პირობა, რომ მათ რაღაც გარკვეული შეღავათი ექნებოდათ სტუდენტური მგზავრობისთვის. ეს გახლავთ სოციალურად დაუცველი სტუდენტებისთვის, ეს გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ეს გახლავთ იძულებით გადაადგილებული პირებისთვის, რომლებსაც გარკვეული შეღავათი ექნება 50 ლარის ოდენობით სატრანსპორტო საშუალების კუთხით. IP ახალგაზრდული გაერთიანების ცენტრის მხრიდან არის გარკვეული ინიციატივები, მოლაპარაკებები, რომელიც ითვალისწინებს ახალგაზრდების გადამზადებას სამკერვალო ფაბრიკაში. ამის შემდეგ მათ ექნებათ საშუალება, მინიმუმ დღეს მდგომარეობით 240 ადამიანს ექნება საშუალება ახალგაზრდას, ექნება საშუალება მათ გააგრძელონ იმ საწარმოში მუშაობა. საკრებულოს თომაზე დამტკიცდა სტუდენტთა სოციალური დახმარების პროგრამა და პროგრამის ფარგლებში დახმარებას მიიღებენ შემდეგი კატეგორიის სტუდენტები. პირველი სტუდენტები, რომელთა სარეთკო ქულა სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში არ აღემატება 100,000 ქულას. მეორე, ეგრეთ წოდებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტები, პირები. მესამე, ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული სტუდენტები, რომელთა სარეთკო ქულა არ აღემატება 150,000. და მეოთხე, მრავალშვილიანი ოჯახის წევრები, რომელთა საერთო ქულაც ასევე არ აღემატება 150,000. ეს სტუდენტები წარმოადგენენ დოკუმენტაციას, პროგრამით გათვალისწინებულ დოკუმენტაციას მერიაში და სექტემბრიდან ყოველთვის ბოლოს საბანკო ანგარიშებზე დაერიცხებათ მუნიციპალიტეტისგან 50 ლარი.